ის რომ ჩვენ ვართ მოქალაქეები ნიშნავს ჩვენი მხრიდან პასუხისმგებლობას. პასუხისმგებლობას რომ ზრუნავდეთ იმ გარემოზე, რომელშიც ცხოვრობთ, ფუნქციონირებთ და გარკვეულად ვიყოთ აქტიურად ჩართულები იმ პროცესებში, რომლებიც ჩვენ ირგვლივ ვითარდება. ის თუ რამდენად ვიქნებით ჩართულები შემდეგ განაპირობებს იმ შედეგებს, რომელსაც თქვათ ვიმკით. მაგალითად დადებითი მაგალითები გვაქვს საბედნიეროდ უკვე რამდენიმე, როდესაც მოქალაქეები აქტიურად იყვნენ ჩართულები, ეს გამოიხატა იმაში, რომ გარკვეულ პარკებში არ დაიდგა მრავალსართულიანი კორპუსები. მე ვგულისხმობ წვანე საფარის ადგილას, ანუ არ გაიჩეხა. როდესაც მოქალაქეებმა აქტიურად დააფიქსირეს თავიანთი ნება ბათუმში, ბათუმისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი კულტურული ძეგლი, როაფეხა მაგალითად გადარჩა სხვაგან გადატანას ან უბრალოდ დანგრევას. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ჩართულობა, ყოველთვის ჩვენ იმის დაფიქსირება, რომ თქვათ, როდესაც რაღაცა ხდება, გამოვიდეთ, დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი და თქვათ არა, ან თქვათ დიახ, როდესაც რაღაცა კარგი ხდება. უბრალოდ ჩვენი დუმილი არ დაფიქსირდეს, როგორც თანხმობა, განსაკუთრებით უარყოფით მოვლენებზე.